ლენტეხის მუნიციპალიტეტი რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემოსვანეთის მხარეში მდებარეობს. ტერიტორია მთიანია. ჭარბობს საშუალო და მაღალმთიანი რელიეფი. ლენტეხის მუნიციპალიტეტი 1354 კვადრატულ კილომეტრში ადგენს და 59 დასახლებული პუნქტისგან შედგება. აქედან ერთი დაბა და 58 სოფელი. ჩამოვედით სვანეთში, ლენტეხის რაიონში და სწორედ აქედან იწყება ჩვენი მოგზაურობა სხვადასხვა სოფლებში. მაგრამ სანამ მოგზაურობას დავიწყებთ, უნდა შევუერთდეთ ჩვენს ჯგუფს და დავგეგმოთ მარშრუტი. ხოლო ამის შემდეგ უკვე გადაადგილდებით სხვადასხვა სოფლებში და გავეცნობით იმ ადამიანების პრობლემებს, რომლებიც ამა თუ იმ სოფელში ცხოვრობენ. ასე რომ, წამოთ. სამთვის წინ გავიგეთ ზოგადად ამ პროექტის შესახებ და როდესაც გავიგეთ ეს პროექტი, მაშინ მივიღეთ მონაწილეობა, ჩვენ გუნდის წევრები, ანუ ყველანი მეგობრები, თან ერთად მუშაობის უკვე საკმაოდ თხნიანი გამოცდილება ჰქონდა, დაახლოებით ერთწლიანი, ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული სხვადასხვა პროექტებში, შესაბამისად, ანუ კარგად ვიცოდით ერთმანეთის სუსტი და ძლიერი მხარეები, შევიკარით ერთ გუნდად და მივიღეთ ან უკვე მონაწილეობა. საერთოდ ლენტეხის მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ ჩვენი სურვილი იყო ამ მუნიციპალიტეტში მუშაობა, თვლით რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის, რომელიც გადაჭრას საჭიროებს, არის მთიანი რეგიონი და ადგილზევით ძალიან პრობლემის დავაწყდით, რომელიც მოგვარება და აღმოფხრათ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივებისთვის, რომ მიგრაციის პრობლემა მოგვარებული იყოს. ჩვენი გუნდის მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს. ვიყავით რამოდენიმე სოფელში, სადაც გამოიკვეთა ძირითადად ინფრასტრუქტურის პრობლემები, ასევე სამედიცინო პუნქტის არარსებობა, მიგრაციის პრობლემა დგას ძალიან დიდი სიმწვავით. დღეს ვაპირებთ, რომ მოვინახულოთ და ვესტუმროთ გამგებელს, ასევე სამსახურების უფროსებს და უშუალოდ მოისმინოთ ის პრობლემები, რასაც გამგეობა ფიქრობს, რომ არსებობს. და დღეს ასე ვაპირებთ, რომ გავიდეთ სოფლებში, ხელეთში და ბავარში და ასევე ჩავატაროთ სოციალური გამოკითხვა. ლენტეხი 7 თემისგან შედგება. ჯგუფი ერთი კვირის განმავლობაში ექვს თემს უკვე ესტუმრა და მათ პრობლემებს გაეცნო. წინ მხოლოდ ერთი თემი დარჩა, რომელიც ლენტეხის ყველაზე მაღალ წერტილში მდებარეობს. მარიამ, მოდი ახლა გითხარი, სად ვიმყოფებით ახლა ამჟამად, რის გაკეთებას ვაპირებ? ახლა მივედით მე-7 თემში, რომელიც იმყოფება ბავარში. ეს არის 1700 კილომეტრზე ზღვის დონიდან, საკმაოდ გაგვიჭირდა ამოსვლა რაღაც სირთულეების თოვლის გამო, თუმცა გავართვით თავი ამ სიძნელესაც და ამოვედით. ეს არის ბოლო თემი, რომელსაც შევხვდებით. რა პრობლემები არის აი აქ უფრო ყველაზე ხშირად? ანუ ზოგადად რომ შევაჯამოთ, ყველგან რა პრობლემას ვაწყდებით, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. პრობლემები ზოგადად თითქმის ყველა თემში დეტალები განსხვავებულია. თუმცა ძირითად პრობლემად მაინც დავასახელებთ იმას, რომ სურთ მაღალმთიანი რაიონის წოდების მიღება, სადაც შეჯერობით არ აქვს, თუმცა ჩვენს კვლევაში აუცილებლად ჩავწერთ იმას, რომ ეს რეგიონი ნამდვილად იმსახურებს ამ სტატუსს. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ ჩავედით ახლა გავაგზავნოთ ხალხის გამოკითხვა. კი ბატონო, გავაგზავნოთ. ხო, შევატილეთ ჩვენ თვითონ იმ ძირითადი პრობლემის მიხედვით, ჩვენი აზრით იქნებოდა ლენტეხის მუნიციპალიტეტში, რომელიც ეს კითხვარი ანუ ძირითადად მოიცავს სოციალურ, ეკონომიკურ, დემოგრაფიული მაჩვენებლის შესახებ ინფორმაციას, იმ ძირითადი პრობლემების შესახებ ინფორმაციას, რომელიც აწუხებს ლენტეხის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ადამიანებს, ასე იქნება შე ქალაქში თუ სხვადასხვა თემებში. თუმცა მოხდა ისე, რომ მოგვიწია კითხავის შეცვლა, ჩვენ თვითონ არ ველოდებოდით ისეთი პრობლემები აღმოჩნდა ამ ადამიანებს შორის. ველუარჩენ ოჯახს არ არის შემოსავალი სოფელში და ჯანდაცვა გაჭრილები, ავადმყოფები სამკვდებიან გზაზე. მოჭრასულა გაგუკიძალეს, საერთოდ ვერ წახვალდა ერთი. თუ ასე გაგრძელდა დაიცლება ეს რაიონი, დაიცლება ის სოფლები, სადაც ჯერ კიდევ დარჩენილი არის მოსახლეობა და ეს ადამიანები გარკვეულწილად რა დამოუკიდებლად მათ არ შეუძლიათ ამ პრობლემების მოგვარება და აუდებიან სახელმწიფოსგან გარკვეულ ნაბიჯებს. გამოკითხვის დასრულების შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესის დრო დადგა, არსებული სიტუაციისა და პრობლემების შეჯამება.
ჩვენი 10 დღიანი საქმიანობა ლენტეხში დასასრულისკენ მიდის. ფაქტობრივად მოვიარეთ ყველა თემი. დღესაც საკმაოდ დამღლელი გზიდან მოვდივართ. ჩავატარეთ სოციოლოგიური კვლევები, გამოვიდა უამრავი პრობლემა და ასევე ამ პრობლემებთან ერთად ჩვენ მიგვაქვს ლენტეხიდან ძალიან დიდი დადებითი ემოციები, რომლებსაც ადამიანები იჩენენ ჩვენს მიმართ. ჩვენ ბავშვები ყველა ერთად ვფიქრობთ, რომ აქვს რაღაც რესურსები ლენტეხს, რომელსაც სჭირდება განვითარება და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც უნდა განავითაროს ლენტეხი, ეს არის მოქალაქეთა ჩართულობა. ნუ ფაქტობრივად შეუძლებელია განვითარდეს კონკრეტული მუნიციპალიტეტი, თუ არ იქნება მოქალაქეთა ჩართულობა და თავგამოდებით მუშაობდით და იმედია შედეგი დაგვიფასდება.